გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს მე ვიპოვე რაღაცა უცნაური თამაში სახელად Steal a Cat. რაღაცა უცნაური თამაშია ეს რაღაცა steal game-ებს შეესაბამება და დღეს ჩვენ მაგას ვითამაშობთ. მეც ეხლა პირველად შევედი, არაფერი არ მახსოვს. ეგეთ ბეიზზე გავსი და ეგეთი რაღაცა Melon thief, dodge! არაფერი მე აქ არ შემიგროვია და მოდი უკვე დავიწყოთ რაღაცეების კეთება აქა. რაღაცა ქეთები უნდა ვიყიდოთ აქ აი აქ სილიკეტ. Silly cat. უფასოა ესეთ. Melon thief cat. მე ვიყიდე და რა. ანუ როგორც ყველა Silly cat. როგორც ყველა თამაშებში უნდა ფულს გიგროვებს ეს ჩვეულებრივად. თან ეს უფასოა. Butter cat. მაგრამ თუ გაყიდვა გინდა 0 დოლარს მოგცემს. ეგ რაღაცნაირად ჯერ. ეგებ რამეზე გვეყოს რომ Silly cat. Polite cat. ე ჯინდმა. რესპაუნი უნდა გავაკეთო. ის სად გავჩდი? აი ჩემი ბეიზი. რამდენი ფული მაქვს? უკვე მაგარი. მაგრამ მგონი არაფერზე არ მყოფნის. მაგაზეც კი არ მყოფნის, წარმოგიდგენთ უბრალოდ. არაფერზე არ მყოფნის მოკლედ რა. მგონი უბრალოდ უნდა დაველოდო ისე შემდეგ მოვტანი რაღაც ხანს. რაღაცა უცნაური თაიმია, რა დროსაც შეგიძლია მოიპარო ქეთები. ხო. მგონი უნდა უბრალოდ დაველოდოთ, სანამ ბევრ ფულს მაინც მომცემს. და რაღაცის ყიდვა მაინც შეიძლება გავიგე. რა უბედურებაა რომ ეხლა მაინც ნუ ძალიან არ აუ რა ჩანდა? ან თან კიდევ დამიკეტეს რომ ეს რომ არ ყოფილიყო რაღაცა დებილური ტაიმერი, არაფერი ეგ არ იქნებოდა, ნუ კაი რა. არაფერზე არ მყოფნის უბრალოდ. აი. Butter cat. Melon Walter. ბევრი ფული კი დავხარჯე, Butter cat. არა უშავს. Happy cat. მთავარია რომ ნორმალურ რაოდენობა ფულს მაძლევს. წამო აბა ვნახოთ. Silly cat. აქ Mr. Fresh. არ გვაქვს. ეს ტაიმერი დამთავრდა და შეგვიძლია ვინმეს რაღაცა მოვპაროთ მაინც. Fresh. პატარა ვარიანტია, რომ მოპარვა გამოგვივიდეს. ნიკო ბეიზი რამდენი ღირს? 25 რობუქსი. ისევ მე ცოტა დამრჩა და მაგიტომ არ დავხარჯო. Melon Walter. სემი? რა უცნაური ნიკნეიმია. სტილ ბრეინროტის შექმნელის სახელია. The All. ეს ქეთი საერთოდ არ არის და ვერ ვიგებ ეს რისთვისაა. და მე უკვე კარგად სპინი. მიდი, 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 მიდი. აუ! მაგრამ ვეცო. Angry cat. ეს თუ ლაკს გამიჯაფდა. შეხედეთ უბრალოდ რა მაქვს ვაიმე! ვოი, დედა! 10,000 დოლარი მომცა მაგ ფრი სპინმა, ნუ მაგაზე კარგი რა უნდა იყოს საერთოდ, ა? ამიხსენით. კარგი. რამეს ეხლა ვიყიდი. Sneeze cat. რომელიც Full of soup. ნუ ორ დოლარს Crunchy cat. Nom. Nom. ბომჟი ხომ არ უნდა ვიყო? და ხისკინი კიდევ ჯერ მალე არ არის. ნუ მაგას ვიტყვი რომ ძალიან მალეც კი არა. 11 საათი რაც ჩემ. ეხლა კარგი ფული მექნება უფრო. Nom. უკვე რამდენი მაქვს ნომ. თქვენ შეხედეთ ამ წამს 5 წუთში უკვე მაქვს 10,000. რა? ვაიმე, არა, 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 მოვასწრებ, Sleepy მოვასწრებ, cat. მოვასწრებ. არა, არა. Mr. Shock. არა. ტექნიკა ირა, თუმცა Hey, hua. ეს ხომ ზოგადად ბევრს აძლევს და სწრაფად მექნება. Hey, hua. შეხედეთ უკვე რამდენი მომცა. მაგითი საქმე სწრაფად წამივა და ეს ეგეთი კარგი შესაძლებლობა მომცა მაგ ფრისფერმა. ეგე მადლობას ვუხდი რომ თამაშს რომ 2x lucky-ს მაგივრად ამომივიდა 10,000 დოლარი. შევედე რა გამიკეთა ამათ ეს. ვერ გავიგე. წადი აქედან. კარგი. Chad Doge. კიდევ რაები გამოდის? ნუ ისეთი არაფერი, ჯერ ფული არაფერი არ მყოფნის. აბა წამო, წამო. კიდევ შევაგროვო. უკვე ნორმალური რაოდენობის მაქვს. თუმცა ჯერ კიდევ ძალიან ბევრ რაღაცაზე არ მყოფნის. რა თქმა უნდა. იმედია ესე ვიღაცას ღია აქვს რა. სამაგი არავის არ ვერ გავიგე. ვერ გავიგე. არა, ოღონდ ეს არა. სწრაფად გავიქეცი, გავიქეცი, გავიქეცი. ფუფ. კინაღამ ჩემი ყველაზე კარგი ქეთი მომპარეს. უი, დედაო. მაგის გარეშე არ ვიცი რამე შეიძლება. არა. ფუ. აქ ფიუზ მაშინია? Tough dog. აბა თუ შევ რა შენ. რა? ყველაფერი ეს რიბირთი სჭირდება? ნუ კაი რა. Dodge. და ფრი სპინი რამდენი ეს? 69 რობუქსი. არა, თუ არა, არა, უფრო ცოტა ვიც. ეხლა 19 რობუქსი, მე მგონა ორი რობუქსი მაინც შეიძლება და მაგრამ ორი რობუქსი ვის გაუგია? და მაინტერესებს, ანუ რიბირთისთვის რა მჭირდება? რაც შემიძლია. ვახა ქეთი მჭირდება რაღაცა. აი! ვახა. აი, აუ, ამ წამს იყო და როგორ გამოვტოვე? და შემდეგი როდის გადამოვა? Mewing cat. იმედია გამოვა, რიბირთი მჭირდება. არ მჭირდება Angry Cat-ი, რამე გამო. ოპანა! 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 Full of soup. ოპანა! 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 ოპა, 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 ოპა. რა მოვიპარეთ ჩვენ მეგობრებო? თქვენ უბრალოდ შეხედეთ ჩვენ რაები მოვიპარეთ. უი, დედა. ეხლა არც კი მინდა რიბირთის გაკეთება. ნუ ეს ჯერ ისეთი კარგი რაღაცა მაქვს. როგორ ჩეხდი? უი, დედა, უკვე 2 მილიონზე მეტი მაქვს ღმერთო შენა. ეხლა ისეთ რაღაცეებს ვიყიდი მე. მადლობა. ოპა. Playtime რაღაც. ო, ერთი სპინი შემიძლია. იმედია, კარგი რაღაცა მაინც ამომივა. ვიცი, არა. აუ, რამდენი შემეძლო მომეგო, მაგრამ მაინც ბევრი მოვიგე. მადლობა ამ თამაშს. მოკლედ დღეს მიმართლებს. 10,000 დოლარი მოვიგე ფრი სპინში. მოვიპარე ეგეთი კარგი ქეთი, რომელს უკვე თითქმის 5 მილიონი გამიკეთა და კიდევ უფრო მეტი ფული მივიღე მაგ თამაშში. უბრალოდ შოკში ვარ. <laughs> Silly cat. რაღაცა სულელი რა. არ მოვიდა იმაზე, რომ ისა, რა ქვია იმას? რომ ვაიმე რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? ეი, ეი, უკაცრავად სად მივდივარ? ვაიმე როგორც იქნება ეს? ამჯერად. ეხლა არ გამიმართლა, მაგრამ ყოველთვის ხომ არ გაგიმართლებს მაგ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა. Laser seagull. Wah, kitten! კარგი, გავიქეცი ჩვენ ბეიზზე და ვნახოთ კიდევ რამდენი გვიტანა. ნუ მეგობრებო, 10 წუთია რაც მაგ თამაშს ვთამაშობ და უკვე 13 დოლარი მაქვს. ეს ნორმალურია საერთოდ? მიპასუხეთ. უბრალოდ. მე მაგალითად ვთვლი რომ არა, ეს არ არის ნორმალური, რომ უკვე 11 წუთში, 11 წუთი გახდა 13 მილიონი დოლარი გაქვს და უბრალოდ შეხედეთ, მგონი ჩემს გარდა მაგ თამაშში ჯერ ეგრე კარგად არავის არ გაუმართლა, მე ეგრე მგონია. Hey, აი საიდან აქვთ ეგეთი გამიგეთ? აქ კიდე ფიუზ მაშინაა. ადმინ? რამდენი რობუქსი არის რა ამბავია? თუმცა გასაგებია, ადმინი ძალიან ბევრი უნდა ღირდეს. ადმინი ხომ რაღაცა სისულელე ქეთი ხომ არ არის მაგ თამაშში. რომ 20 რობუქსი უნდა იყოს. და ის სისულელე ქეთები ყოველთვის ყოველ წამს გამოდის და სილი ქეთები და მაგიტომ. ოპა. აა. თუმცა არც ისე კარგი რაღაცეები მაქვს და არ მჭირდება ზოგადად. ბიჭო, რა გამოვიდა? არა მომეჩვენა. მომეჩვენა რაღაცა ძალიან კარგი გამოვიდა. დაქაც აი რაღაცა ეგეთები და ისა ინდექს ყველაზე კარგი რა არის? აი ეგეთი რაღაცა. და აი აქ ეგეთი რანაირია საინტერესოა limited. Melon thief. ძირითადად მარტო რაღაცა კომუნები. არა, მოგვპარავენ ახლა რაღაცას. მოგვპარავენ. სწრაფად გავიქეცი, გავიქეცი. ჩვენ ბეიზი უნდა ჩავკეტოთ. სწრაფად, სწრაფად, სწრაფად. ჩავკეტეთ. Smudge. აქ მარტო კომონები და რეირები გამოდის. ისა. და ჯერ არაფერი ნორმალური არ გამოვა. დიდი ხნის განმავლობაში ჯერ კიდევ. Sad hamster. ლეგენდები არ გამოვა ჯერ კიდევ 4 წუთი და მიფიკიც იგივე დროა. და ჩვენ მაგაზე დრო არ გვეყოფა. ფინს. რამეს ხომ არ პარავს ვინმე? მოდი ვნახოთ. მოდი ვნახოთ. მოდი ვნახოთ შენი ვენახი როგორ არის. მგონი მაგ სიექეთში კიდევ ქართული ხალხური ლექსი უნდა შეურიო და ძალიან მაგარი იქნება. კიდევ რაღაცა გამოვიდეს, ძალიან უფრო ძალიან რაღაცა. და შობს რა? აქაც სერვერ ლაქია. რა? 15 ბილიონი წამში? მიღადავები? ეს როგორ საერთოდ? 15 მილიონს წამში სტილ ბრეინროტში არ აძლევს ამდენ პულს და აი რაღაცა თამაში აძლევს, რომელსაც თითქმის არავინ არ იცის, შოკში ვარ უბრალოდ. ესე ჩემს შეიძლება. აი ესეც არ ახლავს. რაღაც თამაში წერს თვითონ რა რაღაცას. არ ვიცი, მეგობრებო. მოკლედ მაგ ვიდეოში დღეს ჩვენ ძალიან გაგვიმართლა. პირველი ის ამოგვივარდა 10,000 დოლარის სპინიდან, კიდევ მოვიპარეთ ძალიან კარგი ქეთი, რომელიც აძლევს 115,000 წამში და კიდევ ერთხელ ამოგვივიდა ძალიან ბევრი ფული, მგონი 5,000 კიდევ ერთი სპინიდან. მოკლედ მაგ ვიდეოში ძალიან მაგრად გაგვიმართლა. კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავმთავრებ. არ დაგავითებ ლაიკების აღდაჩერა და ჩემი არხის გამოწერა ყველას ნახვამდის.